საუბრებით უყურებთ დიას დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. ახალ ამბებს კოლეგებთან ერთად მე ირმა ბუზიაშვილი წარმოგიდგენთ. Ეგრეთ წოდებულ გახარიას გუნდის წევრებმა გორის მერიაში პოსტები დატოვეს. კონსტანტინე თავზარაშვილის მოადგილებმა აღნიშნულის შესახებ განცხადება დღეს დილით გააკეთეს. გადაწყვეტილების მიზეზად კი მუნიციპალიტეტის პირველი პირის მხრიდან მომდინარე ზეწოლა დაასახელეს. ირკვევა, რომ ერასტი ელიჯარაშვილი და პაატა ივანიშვილი ექს-პრემიერის გუნდთან ერთად თვითმართველობის არჩევნებში ბრძოლას აპირებენ. გორის მუნიციპალიტეტის შემდეგ თანამდებობა დატოვა ხაშურის მერის მოადგილემაც. ზურაბ როსებაშვილი ამ ეტაპზე კონკრეტებს შეუერთდება თუ არა გახარიას გუნდს. ყოფილ მოადგილეებთან დაკავშირებით რა განცხადებები გაკეთდა ხაშურისა და გორის მერიაში და როგორ აფასებენ აღნიშნულ გადაწყვეტილებას ოპოზიციაში, თემაზე ანა კოსტანაშვილი მუშაობდა. Goris municipalitetis meris orma muadgilem tanamdeboba datova. Amis shesaghib Paata Ivanishvilma da Erasti Elijarashvilma dges sagangebot ganatsxades da is tkves rom orive matgani qopili premier ministris Georgi Gakharias gund sheuertdeba. Meris qopilma magarchinosnebma kartuli otsnebis mkhridan zetsolazets isaobres. Mat ar daumalavt rom zetsolas meri Konstantine Tavzarashvili akhortsielebda. Chven toveb tanamdebobas. Martvel partias minda vutkhra რომ ხელი არ დააკარონ მერიის თანამშრომლებს, საჯარო მოხელეებს, რომელთა სიაც აქ დააპირებენ მათ გაშვებას. როგორც შემა კოლეგამ აღნიშნა, დაჟინებით მოითხოვენ დავტოვოთ თანამდებობა. რა თქმა უნდა, ჩვენ სკამებს და თანამდებობებს გამოკერილები არ ვართ. ჩვენ დავტოვებთ თანამდებობას. Უბრალოდ ერთი რამე მინდა გითხრა, ჩემ თანაქალაქელებს, ჩემ გორელებს, ჩვენ ვრჩებით თქვენ სამსახურში, თქვენ გვერდით. Ჩვენ უერთდებით ბატონ გიორგი გახარიას გუნდს. Goris municipalitetis meris muadgileebis msgavsat dges tanamdeboba datova Khashuris municipalitetis meris muadgilemats. Zurab Rosebashvili ambobs rom aghnishnuli gadaqvetileba tavad ar miughia da amasdan dakavshirebit arts aravis araferi ganomartavs. Rosebashvili varaudobs uqebidan misi gatavisupleba Georgi Khojevanishvilitan megobrobas ukavshirdeba. Ზვიადმა თქვა რომ დამეწერა განცხადება და დაწესრულიყავი დაკავებული თანამდებობიდან. Ну, მე მივხვდი რომ ეს ზვიადის გადაწყვეტილება არ იყო და ეს უფრო პარტიულ გადაწყვეტილებას ნიშნავდა. მე ნამდვილად პრობლემას ვერ შეუქმნიდი ვერავის. ისი ალბათ გუნდის წევრად ახლა ურთიერთობა მქონდა მე გიორგი ხოჯევანიშვილთან. მქონდა მე ეს რამოდენიმე წელია და მექნება კიდეც ეს არა ალბათ ამიტომ Meris qopili magalchinosnebis gatavisuplebas gamoexmaurnen opozitsiur partiebshi. Natsionalur mozdraobashi evropelebsa da leloshi ambobben rom kartuli otsneba qola impirs gatavisuplebs samsakhuridan vints sva politikuri zalis ideebs gaiziarebs. Isin imasats ambobben rom martveli partia mdzime krizisshia da ishleba. რაც შეეხება გორის მერის მოადგილეების თანამდებობებიდან წასვლას, ეს არის უბრალოდ საკადრო გადაადგილება, ასე შეიძლება შეფასდეს ამ ადამიანების წასვლა, რადგან ფუნდამენტალურად არ იცვლება. ჩემთვის არ იყო მოულოდნელი მერის მოადგილეების წასვლა თანამდებობიდან, იმიტომ რომ ორივე იყო გახარიას კლანის წარმომადგენელი. აქედან გამომდინარე, ისინი წავიდოდნენ გახარიას კლანში, რადგან ვიცით რომ ქართული ოცნება ბა ჩამოიშალა და ეს ადამიანები არაპირებდნენ ამ ჩამოშლილი კედლების ქვეშ მოყოლას. რომ ქართული ოცნებაში არის სერიოზული კრიზისი და არა მარტო კრიზისი, ქართული ოცნება უკვე იშლება პრაქტიკულად და იმ დიდი იმედი მაქვს რომ სწორედ ადგილობრივ არჩევნებში აბსოლუტურად შეიცვლება სურათი და ჩვენ ამ მთავრობას მშვიდობიანად არჩევნების გზით გაუშვებთ სახლებში. Имас რომ გორის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილეები მისსავე ბრძანებით არიან გათავისუფლებულები, არ მალავს კონსტანტინე თავზარაშვილი. მუნიციპალიტეტის პირველი პირი აცხადებს, რომ ერასტი ელიჯარაშვილი და პაატა ივანიშვილი ბოლო პერიოდში გარკვეული პიროვნების რეკლამირებას ეწეოდნენ. ხოლო რაც შეეხება ხაშურის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილის თანამდებობიდან წასვლას, უწყებაში როსებაშვილის განცხადებას უარყოფენ და ამბობენ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება თავად მიიღო. დღეს განთავისუფლებული ადამიანები რომლებიც დღეს განთავისუფლდნენ, გარკვეული
ბოლო პერიოდში გარკვეული დროის განმავლობაში ეწეოდნენ გარკვეული პიროვნების რეკლამირებას და მოუწოდებდნენ თანამშრომლებს, რომ გადასულიყვნენ მის მხარეზე. იმის მაგივრად რამდენი გამოწვევები გვაქვს ჩვენ ქვეყანაში და მათ თავის საქმე ეკეთებინათ, ისინი ამ საქმით იყვნენ დაკავებულები. არა, არავითარი სიები არ არსებობს, არაფერი პირიქით, ჩვენ მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ ეს ორი მოადგილე განთავისუფლებული იყო იმ მიზეზების გამო, რომელიც მიახსენე. ოჯახური მდგომარეობის გამო ხოლმე გამათავისუფლოთ თანამდებობიდან და არანაირი საფუძველი არ ჰქონდა, რომ არ გამათავისუფლებია. პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა მარშრუტი კანონები. გორისა და ხაშურის მუნიციპალიტეტის მერის ყოფილი მოადგილეები თანამდებობას რამდენიმე წლის განმავლობაში იკავებდნენ. ერასტი ელიჯარაშვილი და ზურაბ როსებაშვილი თანამდებობაზე 2019 წლიდან გიორგი ხოჯევანიშვილის გუბერნატორობის პერიოდში დაინიშნენ და დღემდე მუშაობდნენ. ხოლო რაც შეეხება გორის მუნიციპალიტეტის კიდევ ერთ მოადგილეს, პაატა ივანიშვილს, იგი თანამდებობაზე 2020 წელს დაინიშნა. შიდა ქართლის მუნიციპალიტეტებში განხორციელებულ საკადრო წმენდას გამოეხმაურა გორი კასპის მაჟორიტარი დეპუტატი და გახარიას გუნდის წევრი გიორგი ხოჯევანიშვილი. მან საგანგებო ბრიფინგზე გახარიას გუნდის წევრების წინააღმდეგ რეპრესიებზე ისაუბრა. ხოჯევანიშვილმა თქვა, რომ იგივე პროცესები დაწყებულია სხვა მუნიციპალიტეტებშიც და ის ორკესტრირებულ ხასიათს ატარებს. ხოჯევანიშვილი ჯერჯერობით არადასტურებს, შეუერთდებიან თუ არა გადამდგარი თანამდებობის პირები მათ გუნდს. და ზეწოლა ხდებოდა ერთადერთი მიზეზის გამო, ეს არის ამ ადამიანების გახარიას გუნდის თანამოაზრეობის ნიშნით მოთხოვნა თანამდებობების დატოვებასთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია, ეს არის ის ტენდენცია, რომელსაც ერთ დროს თვითონ ქართული ოცნება ებრძოდა, მაგრამ დღეს ამ მეთოდებით ფაქტიურად პოლიტიკური რეპრესიებია დაწყებული, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ არ დამთავრდება მართული გუნდისთვის სასიკეთო შედეგით. ესენი არიან ადამიანები, რომელიც ადგილზე ძალიან კეთილსინდისიერად ემსახურებოდნენ თავის მუნიციპალიტეტებს, იყვნენ გამორჩეული პროფესიონალიზმით, მაგრამ სამწუხაროდ პოლიტიკური ნიშნით ხდება მათი გათავისუფლება, რაც ძალიან სამწუხარო, არასწორი და არაჯანსაღი პროცესია. რაც შეეხება კანდიდატობას, ამას მოვლენებს წინ უგაუსწრებთ, ჩვენ მომავალში ყველასთვის საჯაროს გავხდით კანდიდატებთან დაკავშირებით ინფორმაციებს. ეს იყო ორკესტრირებული მოწოდება და ზეწოლა ცენტრალური პარტიის მხრიდან და მთავრობის მხრიდან იმ ადამიანებზე, რომლებმაც მოახდინეს ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ დაწერის განცხადება, ზოგიერთ შემთხვევაში მოხდა მათი გათავისუფლება მირის ბრძანებით. კონკრეტულად ის განმადია და ზეწოლა თუ შეგოწია ამ ეტაპზე? მერების მხრიდან იყო უშუალოდ ამ ადამიანებზე ზეწოლა. და როგორ ეხმაურებიან გორელები მერის მაღალჩინოსნების თანამდებობიდან გათავისუფლებას, მოქალაქების შეფასება მარიამ შავკანმა მოისმინა. ვერაფერს ვერ გეტყვით, ნამდვილად არ ვარ საქმის კურსში. კოტეს ნამდვილად არ მივიჩნევ ეგეთ პიროვნებას, რომ ვინმეზე ზეწოლა მოახდინოს და სხვა მეტი არაფერი ვიცი ნამდვილად. ახლა შეიძლება მათ უნდათ ოპოზიციაში გადასვლა და მაგითო მიზეზად ასახელებენ, რომ ვითომ ზეწოლა იყო მათზე, არ ვიცი, ვერ გეტყვით, ვერა. არ ვიცი, არც ვიცი, მოგვინარიანო. რაც დღეს ხდება, ეს რა დაუშვებელია ყოველ საერთოდ. არ შეიძლება ესე განუკითხაობა. უფროსი ვინ იყო დღეს საქართველოში, რომ რაღაცა შეეკითხო კაცმა. არ არსებობს, ხო? ის გადადგა ივანიშვილი. ესენი ესე. და ჩვენ ხო ხალხი ვართ და ხო ცოდვები ვართ საერთოდ. არ შეიძლება ესეთი ურთიერთობით, ესეთი დაწმით ერთმანეთს სახლიან. ალბათ სწორია, იქნებ სულაც არ აღჭირდება მოადგილეები. არ ამგონია ზეწოლა ყოფილიყო. არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებენ მაგას. არ არსებობს. ეს ეტყობა თვითონვე რაღაცა. რაღაცა შეჩდომის გამო თვითონმე პასუხისმგებლობა აიღეს და გადადგნენ. რავიცი, ალბათ გრძნობენ ამ ზეწოლას, ხოლმე ყველა თვარი ტყოდნენ. ჩემი აზრით, რავიცი, ტყუილი არ უნდა იყოს. თუ კი ამბობენ, ალბათ არის საფუძველი, ჩემი აზრით. ტყუილად სულ ეგრე ჰაერზე ვინდას მოიგონებს. არავითარი ზეწოლა არ იქნება. პოლიტიკური თამაშია რა.
პოლიტიკური თამაშია. Და გამოშვებას უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი მარიამ გიუნაშვილი. საუბრებს თუ როგორ მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი გორის მუნიციპალიტეტში, როგორია მოქალაქეთა აქტივობის მაჩვენებელი, რომელ ვაქცინას ანიჭებენ უპირატესობას ადგილობრივები და ცხადია ვისაუბრებთ მუნიციპალიტეტში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების შესახებ. მოგესალმებით, ჩვენ დღევანდელი რუბრიკის სტუმარია ეპიდემიოლოგი მარიამ გიუნაშვილი, რომელიც ახლა ღია ეთერში შემოგვიერთდება. მოგესალმებით, ქალბატონო მარიამ. გამარჯობა. ქალბატონო მარიამ, დავიწყოთ იმით, რომ რა მდგომარეობაა იმუნიზაციის კუთხით გორის მუნიციპალიტეტში და როგორია მომართვიანობა? მინდა გითხრათ, სასახალხო ამბავი, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი უკვე მივიდა დასვლამდე, რომ უნდა აიცხას და მიმართვიანობა ამის საფუძველზე გაიზარდა ჩვენს ქალაქში. შეიძლება ითქვას, რომ 25 მაისამდე თითქმის არც ერთი ადგილი, განსაკუთრებით სინოფარმის ვაქცინის შემთხვევაში, თავისუფალი არ არის. ჯავშანი არის 25 მაისამდე. რამდენი პირია ამ დროისთვის აცრილი და რამდენია რიგში ან ვაქცინის მოლოდინში? Сум პირველი დოზით დაახლოებით 1800-მდე ჩვენი სამედიცინო დაწესებულებებში 1800-მდე არის აცილი. მე ვერ გეტყვით ახლა, რომ ყველა არის გორის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებელი, მაგრამ დაწყების დღიდან, ვაქცინაციის დაწყების დღიდან 1800 პირი არის ჩვენ სამედიცინო დაწესებულებებში აცილი. ქალბატონო მარიამ, ახსენეთ, რომ სინოფარმის წარმოების ვაქცინაზე ყველა ადგილი დაკავებულია. რატომ რას ფიქრობთ, რატომ არის ასეთი დიდი შედეგი და რას დაუკავშირებთ ამ ყველაფერს? მოსახლეობას ინფორმაცია მქონდა მიწოდებული, რომ გვერდითი ეფექტები სინოფარმის ვაქცინას აქვს უფრო ნაკლები. იცოდნენ ამ შესახებ იმის შესახებაც, რომ არის ტრადიციულ მეთოდებზე დამზადებული ეს ვაქცინა. ამიტომ, როგორც ჩანს, მოსახლეობის თვითშეგნება იყო და უპირატესობა მინიჭებული აი ამ ტრადიციულ მეთოდზე დამყარებულ ვაქცინაზე და ამიტომაც მოთხოვნილება ამ ვაქცინაზე უფრო მზარდი არის დღითი დღე. გასაგებია, ქალბატონო მარიამ, საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 13 მაისიდან რეგულაციების ნაწილი იხსნება. როგორც ეპიდემიოლოგი, რა მოლოდინები გაქვთ და რას ფიქრობთ ამ რეგულაციების მოხსნასთან დაკავშირებით, რა მდგომარეობა იქნება? რეგულაციების მოხსნასთან დაკავშირებით მე ვერ გეტყვით ესე, რომ მოიმატებს თასახად ვერ ვიტყვი ამას, მაგრამ ერთი შემიძლია თქვა, რომ რეგულაციის მოხსნის შემდეგ თუ მოსახლეობა იმ არ გაითვალისწინებს იმას, რომ პირბადე უნდა ატაროს სისტემატიურად, უნდა დაიცვას დისტანცია აუცილებლად სოციალური და თავს უფრო მეტი თავისუფლებას არ მიანიჭებს, თავის უფრო მეტ თავისუფლებას არ მიანიჭებს, მაშინ შესაძლებელია, რომ გაიზარდოს პირბადის დარება ჯერ ისევ ნომერ პირველ აუცილებელ მოთხოვნად რჩება და დისტანციის დაცვა აუცილებელია ეს. ჯერ არა ვართ იმ დონეზე და იმ სტადიაზე, რომ ვაქცინაცია იყოს რაღაცა 60-50% მოსახლეობისა იყოს ვაქცინირებული, რომ თავისუფლება მივცეთ, რომ დისტანცია თუნდაც არ დავიცვათ, ან პირბადის გარეშე ღია სივრცეში გადაადგილების უფლება მივცეთ საკუთარ თავს. ეს ყველა უნდა იცოდეს თავის მოქალაქეობრივი შეგნების, ეს უნდა დააყენოს მოსახლეობამ, რომ ჯერ კიდევ პირბადის ტარება არის აუცილებელი, როგორც ღია, ისე დახურულ სივრცეში. აი ამ ყველაფერს თუ გაითვალისწინებენ, რეგულაციების შემსუბუქება უკვე აღარ დიდ გავლენას არ მოახდენს ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე. გასაგებია, როგორია ეპიდვითარება ჩვენს მუნიციპალიტეტში, გვითხრათ? გითხრათ ახლა, რომ ძალიან მოიმატა შემთხვევებმა არა, სტაბილურად დღეში თითქმის 10-11 დადასტურება, 12 დადასტურება გვაქვს. მარტის თვესთან შედარებით და აპრილის თვესთან შედარებით დამომატებულია, მაგრამ საგანგებლად მომატებული ნამდვილად არ არის. გასაგებია. ეს შეზღუდებაც და უკმეტრეებმაც ალბათ ამას ყოველივე შეუწყვეტელი და ამიტომ უკეთრად მომატებული ნამდვილად არ არის.
მოსახლეობის ნაწილი ჯანდაცვის მიერ გაცემულ რეკომენდაციებს, ასე რომ ვთქვათ, კვლავ უგულებელ ყოფს იმ ფონზე, როცა შემთხვევები კვლავ იზრდება. ქალბატონო მარიამ, როგორც ეპიდემიოლოგი, რომ გასცეთ რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია კორონავირუსის პერიოდში. დავინახეთ, ხო, არის პირბად კარგად, ვინც იცავს სოციალურ დისტანციას, მასთან კორონა, ესე ვთქვათ, ვერ იკიდებს ფრენს, ხო? აუცილებელი არის პირბადის ტარება, რა თქმა უნდა, სწორად ტარება პირბადის და აუცილებელია ისევ და ისევ ფელების ჰიგიენა, სოციალური დისტანცია. აი სამი პირობა, რაც არის აუცილებელი და მაქსიმალურად თავი შევიკავოთ ისეთი ვიზიტებისაგან, რომელიც არ არის აუცილებელი მასობრივ თავშეკრის ადგილებში. Თუ არ არის ეს გადაუდებელი აუცილებლობით საჭირო გამომდინარე იქიდან, მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, კიდე უნდა მოვიცადოთ, კიდე უნდა ცოტა მოვითმინოთ აი ამ თავშეყრებისგან თავის არიდებს, ხალხმრავალი ქორწილების, ხალხმრავალი რიტუალური სარიტუალო შეხვედრებისგან უნდა მაქსიმალურად თავი შევიკავოთ. ქალბატონო მარიამ, დიდ მადლობას გიხდით ჩართვისთვის და დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ. იმუნიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით AstraZeneca-ი ვაქცინაციის შესაძლებლობა უკვე 45 წელს ზემოთ ასაკობრივ კატეგორიას ექნება. დღესვე ცნობილი გახდა, რომ სინოფარმის მეორე დოზაზე რეგისტრაცია უკვე ხვალიდან დაიწყება. შეფასების და ასევე კიდევ დამატებითი კონსულტაციების შედეგად საბჭო მხარი დაუჭირა იმ წინადადებას, რომ ასაკობრივი ზღვარი AstraZeneca-სთვის შემცირდეს 45 წლამდე. სინოფარმის მეორე დოზების ვაქცინაცია უწევს უკვე მოსახლეობას 25 მაისის შემდეგ და ხვალ დღის ბოლოდან 8 საათიდან დაავადებათა კონტროლის ცენტრი უკვე ასევე გახსნის რეგისტრაციის შესაძლებლობა სინოფარმის მეორე დოზებზე. პროცესი არის საკმაოდ აქტიური, 5000-მდე ადამიანის დღიური ვაქცინაცია კარგი მაჩვენებელია. ასე რომ ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, მოქალაქეები, რომელიც განწყობილი არიან ვაქცინაციისთვის, ცოტა ხანი უნდა დაელოდონ თავის დოზას. სინოფარმის ახალ დოზებს ჩვენ ვფიქრობთ, რომ მივიღებთ უკვე ივნისის დასაწყისიდან შვარიცხვევამდე. შეფასება, რაც მიიღო სინოვაკის ვაქცინამ, რამდენიმე კომპონენტში აღემატება იმ შეფასებას, რაც მიიღო სინოფარმის ვაქცინამ. შესაბამისად, ეს ჩვენთვის სავსებით დამაკმაყოფილებელი საფუძველია იმისათვის, რომ სინოვაკი განვიხილოთ როგორც საიმედო, ეფექტური და გვერდით მოვლენების მიხედვით მინიმალურად გამოხატული გვერდით ეფექტების მატარებელი ვაქცინა და მივცეთ რეკომენდაცია მას საქართველოში გამოყენებისთვის. სინოვაკს დღეისათვის 32 ქვეყანა იყენებს, 200 მილიონ დოზაზე მეტი არის ადმინისტრირებული, დამზადების ტექნოლოგია იდენტურია სინოფარმის, ასე რომ ამ ხრივ ჩვენი მოსაზრება და ჩვენი გადაწყვეტილება განსაკუთრებით გაამყარა ჯანმოს სტრატეგიულ მრჩეველთა ჯგუფის საბოლოო დასკვნამ, რომელიც მკაფიოდ მიუთითებს ამ ვაქცინის მაღალ ეფექტურობასა და უსაფრთხოებას. ამიტომ ჩვენი იმედი გვაქვს, რომ უახლოეს დღეებში ეს ვაქცინა მიიღებს ავტორიზაციას ჯანმოს მიერ. BetLife.com-სა და Master League-ს შორის სასპონსორო ხელშეკრულება გაფორმდა, რომლის თანახმადაც კომპანია BetLife Master League-ის გენერალური სპონსორია, ხოლო LiveG ასოციაციის ოფიციალური მედია პარტნიორი იქნება. წელ საქართველოს ისტორიაში პირველად შეიქმნა საქართველოს Master League-ის ასოციაციის ეროვნული ნაკრები, რომელიც მოიცავს თბილისიდან და სხვადასხვა რეგიონებიდან დაკომპლექტებულ გუნდს. ძალიან ხანგრძლივი ტურნირი მიმდინარეობდა, იყო ზონები, დასავლეთი, აღმოსავლეთი, მე მოხდა ამ ზონების დაყოფა, მე გაკეთდა ჯგუფი. გამოჩენის ფეხბურთელები, ვისაც უნდა მივანდოთ ჩვენი ქვეყნის ნაკრების ღირსება. 2020 წელს ჩვენ გავხდით საერთაშორისო ორგანიზაციის სოკა ფედერეიშენის წევრი, რომელშიც გაერთიანებულია 56 ქვეყანა. სასახარულო ის, რომ კერძო სექტორმა დაინტერესება გამოთქვა და ჩვენთვის მსგავსი პარტნიორი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. კომპანია BetLife-სა და Master League-ს შორის დღეს გაფორმდა სასპონსორო ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც BetLife გახდა Master League-ის და საქართველოს ნაკრების გენერალური სპონსორი, ხოლო LiveG ოფიციალური მედია პარტნიორი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი
პროექტებში ჩართულობა, ჯანსაღი წესის მხარდაჭერა. იმედი გვაქვს, რომ საომალო ჩემპიონატი კიდევ უფრო განვითარდება, როგორც დონე მოიმატებს, ასევე ხარისხი, ასევე ჩართულობა გაიზრდება და საზოგადოების მხრიდან მეტი ინტერესი წარმოა ჩემპიონატის მიმართ. წელს გავეგზავნებით პირველად 27 მაის უკრაინაში საერთაშორისო 4-ა ტურნირზე. კიდევ ერთ სასიხარულო ამბავი გვაქვს და სტარტირისთვისაც ემზადებით არის, რომ 2022 წელს გამართება მსოფლიო ჩემპიონატი მექსიკაში. ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვეტილებას შევიდეს თუ არა პარლამენტში ერთ კვირაში მიიღებს. ამის შესახებ განცხადება პარტიის თავმჯდომარემ ნიკა მელიამ გააკეთა. მელია პარტიის სოფიში პირველად გამოჩნდა მას შემდეგ, რაც გუშინ რუსთავის საპატიმრო დატოვა. პოლიტიკოსმა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებთან და მომხრეებთან შეხვედრა უკვე გამართა. პარტიის თავმჯდომარის თქმით, პარლამენტში შესვლისა და ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის მიერ მომზადებული შეთანხმების დოკუმენტზე ხელმოწერასთან დაკავშირებით პარტია კონსულტაციებს დღეიდან იწყებს. პირველ რიგში გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული ერთსულოვანი, რომ პარტია აგრძელებს კონკრეტული გეგმით მოქმედებას, თუ ცვლის და ანაცვლებს გეგმას გეგმით, ხო? ანუ საპარლამენტო ცხოვრებას იწყებს პარალელურად სხვა საქმიანობისა თუ არ იწყებს, დოკუმენტზე ხელს აწერს პარტია და ასე შედის პარლამენტში, არ აწერს, მაგრამ შედის გარკვეული დათმებით, სხვადასხვა კონფიგურაცია არსებობს. პარტიაში არ დაგიმალოთ, არსებობს პოზიცია, რომ არ უნდა იყოს გაყალბებულ პარლამენტში წარმოდგენილი პარტია, ისევე როგორც სხვა ჩვენი ოპოზიციური ძირითადი კოლეგები, პარტნიორები თვლიან, რომ არჩევნები იქნა გაყალბებული, მაგრამ ამ ეტაპზე მათ ჩათვალეს, რომ იქაც არის ბრძოლა გასაგრძელებელი, რაც დასაფასებელია, პატივსაცემია მათი პოზიცია, არსებობს ანალოგიური პოზიცია, რაც ახლა ვახსენია ჩვენს პარტიაში, მოხდება პოზიციების შეჯერება, მაგრამ ნუ გვექნება მოლოდინი, რომ ეს ყველაფერი გადაწყდება რამდენიმე დღეში. ჩვენ ვეცდებით, ჩემი სურვილია, რომ ნუ მაქსიმუმ ერთ კვირაში ჩავეტიოთ. 13 მაისიდან ქვეყანაში უქმეებზე დაწესებული შეზღუდვები იხსნება. სასწავლო და საღმრთო დაწესებულებები ჩვეულ რეჟიმში განაახლებენ მუშაობას. აღდგება მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობაც. გადაწყვეტილება უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ დღევანდელ სხდომაზე მიიღო, რომელიც პრემიერ მინისტრის ხელმძღვანელობით გაიმართა. ამ ეტაპზე ძალაში რჩება ღამის 21 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვა. საბჭოს სხდომაზე ასევე შეფასდა იმუნიზაციის პროცესი. 13 მაისის ჩათვლით უქმე დღეებია. შესაბამისად შეზღუდულია მუნიციპალური ტრანსპორტისა და სასწავლო და საავმზდელო დაწესებულებების ფუნქციონირება. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 13 მაისიდან 5 შაბათიდან აღნიშნული შეზღუდვები მოიხსნება. ამ ეტაპზე ძალაში რჩება ღამის საათებში 21 საათიდან 05 საათამდე გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვა. დღევანდელი მდგომარეობით 24 საათის განმავლობაში დაფიქსირებული 1713 შემთხვევა. კარგია ის, რომ არ არის ნახტომისებური მატება ბოლო პერიოდის განმავლობაში და საერთაშორისო მოდელირების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე ვართ პიკურ პერიოდში, რაც სავარაუდოდ ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. ნიღბის ტარების მაჩვენებელი ნარჩუნდება 75%-ზე, რაც არის ჩვენთვის დღეს დაცვის მთავარი მექანიზმი. დღეს ვართ აი ამ პიკურ პერიოდში, რასაც ჩვენ აღნიშნავდით, რომ აპრილის ბოლოდან მაისის პირველი ორი კვირა ცოტა მეტი შეიძლება ყოფილიყო ესეთ პიკური პერიოდი, რომლის შემდგომაც უნდა დაიწყოს დაღმა სვლა. გუშინ 24 საათში ჩვენ ქონდა ყველაზე მაღალი ერთი დღის განმავლობაში ვთქვათ ვაქცინაციის ციფრი 4699, რომელიც პრინციპში პროგრესულია, კარგია, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ვაქცინათა ის რაოდენობა, რომელიც დღეს ქვეყანაში არის და რომელთა ვთქვათ შემოსვლაც კიდევ ნამდვილად დადასტურებულია, იძლევა იმის საშუალებას, რომ ივნისის ბოლომდე ჩვენ გვქონდეს დაახლოებით 358,000 დოზა ვაქცინის, საიდანაც 67,000-ამდე უკვე ათვისებულია და დანარჩენი უნდა აქტიურად იქნეს ადმინისტრირებული. დღევანდელ ეტაპზე უკვე მოთხოვნილება სჭარბობს მიწოდებას და ჩვენ როგორმე ეს უნდა დავაბალანსოთ. ესეთი გახდათ შემცხვეთ არსებული ბოლო ინფორმაცია. დია საინფორმაციო გამოშვება ხვალამდე გემშვიდობებად. შევხვდებით ერთმანეთს 19:00-ზე ნახვამდის.